მოკლედ გადავწყვიტეთ, რომ ექსპედიციები ჩავატაროთ მე და ბატონმა დავითმა. ვიდეოების გადაღებაში გვეხმარება USA to Georgia ტექნიკურადაც, მორალურადაც, ფინანსურადაც. ის დიდ მადლობას ვუხდი მაგ ხალხს, ძალიან, ძალიან მორწმუნე ხალხია და მოკლედ მოვედით, ესეთი ეკლესია არის, ქვია ფავნისის ეკლესია. აი ქვემოთ რომ მოვატარებ, მერე გაჩვენებთ, სოფელი გარიყულაა. აი ქრისტეფორე გალობლიშვილი რო იყო, თუ იცით, შერეკილებში რო ეუბნება, გარიყულა დანა ვარ. მე ვიცი. აი ესე შედის რკონი. რკონის გზა მიდის იქით მხარეს, ზემოთ არის ერთაწმინდა სოფელი, წმინდა ესტატის ეკლესია მან და გიორგი სააკაძეს თავი რო ჩამოუტანეს პაატასი ერთაწმინდაში დაასაფლავა თავი. მერე ტანიც გამოისყიდა და ისიც მაგ ეკლესიაში. ხო და ეხლა რა შეიძლება? აი რატომ მოვედით აქ ფავნის ეკლესიასთან? მანქანით მოსასვლელი არ არის, აქ სასაფლაო არის და მერე იქ სადმე მანქანას გააჩერებ და ფეხით უნდა ამოხვიდეთ რა. ეს ეკლესია აშენებულია მე-10 საუკუნეში. წამო ახლო მივიდეთ. წამო.